გვჭირდება? ჩვენ არის digital products. ეს affiliate არ გვინდა. Get started. Digital products ვაწვევით. Let's go და ახლა ავტვირთოთ ჩვენი პროდუქტი. მაგრამ აი აქ ფოტოს რო დავაწვევით, ეს ავშალოთ. Add image, რაც გავაკეთეთ, მაკეტი ჩავსვათ, აი ეს. Open. Accept. ეს დავაყენეთ, დიზაინის ფერები შეცვლა თუ მინდა, კოლორებში, აი ეს მინდა მაგალითად. შავი ფონი, ბატონო, შვენიერია. სათაური digital dropshipping blueprint. კაი, გავიგე, ეს მასწავლის ახლა. Price დასაწყისისთვის შეგიძლიათ 27 დაადოთ, შეგიძლიათ უკვე როცა გავაკვირდები გექნებათ 47 დაადოთ, მე ზუსტად მასე მოიკეცე. დავადოთ 47 კაცო. Description-ი შეგვიძლიათ ავაწერინოთ ამას. ვეუბნები აი want to upload my digital product I want description და უტვირთავთ იმას PDF ფაილს. კონტენტს ჩავაგდებ I made this print. დავაკოპირებთ ამ აღწერას. აჰა, დავაკოპირეთ. ჩავსვით. всё, ყველაფერი ახსნილია. აქ ასევე უკვე შეფასებები რო გვექნება, შეგვიძლია შეფასებებიც ჩავსვათ, ნახეთ. შეგიძლიათ ჩვენი შედეგებიც ჩავსვათ, აქ არის ფოტო იმეიჯი, upload image. მაგალითად ეს არის შედეგის სკრინი. Open. Accept. ნახეთ, აქ აღწერაში ჩანს. აქ მობილურის ვერსიაზე გადავიყვანეთ ახლა როგორ ჩანს ტელეფონში. აი აქ ფოტოები ჩანს. წავშალოთ. აქ შეიძლება ლინკებიც ჩასვათ, პარაგრაფები, აი ეს არის ლინკის ჩასვლა მაგალითად. აი ეს არ გვინდა ამჟამად. ეს უკვე მზად გვაქვს. CTA button, buy now-ს მაგალითად შეგვიძლია ჩავსვათ launch now ან get now, მსგავსი ის. მედია ყველაფერი მზად გვაქვს, პროდუქტის ფაილი, upload file. წერ digital dropshipping blueprint. Open. ამას ასევე ვაყოლებ 1000-იან hooks. 1000 hooks. აი ეს. ასევე ვაყოლებ reels-ებს, ჩავწერ აგერ 30000 reels-ი. Open და მზად არის. Next. Skip for now. ორჩა. ლინკი bio ვებსაიტში შევდივართ, აქ გვიჩვენებს თუ რა არის. ეს საკონტაქტო ფორმა შეგვიძლია გავთიშოთ. Digital products, აი აქ უნდა დავამატოთ ახლა აი ეს პლუს ვაწვევით და შემოიტანა. როგორ გამოჩნდეს მაგის არჩევა შეგვიძლია layout-ი მაგალითად ესე გვინდა. ან ესე გვინდა, ან კარუსელის ტიპის, ან ესე. რომელიც უკვე გეხარდებათ, ან ესეც შეიძლება. აი ეს მაგალითად ძალიან კაია. ორჩა ახლა ამ ლინკს ავიღებთ. გავხსნათ როგორ გამოიყურება. ამ ლინკს ავიღებთ. ჩავსვათ Instagram-ის bio-ში და სულ ეს არის. ახლა რაც გვჭირდება არის დამატებით ავტვირთოთ უფასო გაიდი, როგორც აქ ვიწერია, grab the free growing start here. და ამ უფასო გიდზე უკვე მივამაგრებთ ჩვენს email მარკეტინგს. Email მარკეტინგში უკვე გავუკეთებ რეკომენდაციას ამას. იგივენაირად digital products, new product და ყველაფერი იგივე. ავტვირთოთ. მაგამდე ეს დიზაინი გავასწოროთ, აქაც იგივე. აი ესე. აქ launch now-ში. აქ buy now-ში გავაკეთოთ. Get now იყოს. ფასი გავაკეთოთ უფასო. აი ესე. და აღწერა შემიძლია დავაწერინოთ. Description, paste და ეგ არის. Next ვაწევით, skip for now. აქ digital products ვნიშნოთ, list product, რომ პირდაპირ გამოჩნდეს და თავიდან დამატება არ მოგვიწიოს. Linking product-ში რო შევდივართ, ნახეთ, აი აქ უკვე გამოჩნდება. აი ცოდეთ, აი free starter guide, button text-ზე დავაყენოთ get now, ამის დავაწეროთ launch now. აი ეს ორი გვაქვს შემოცხენოთ. კაი, payment-ების დაყენება არ დაგვავიწყდეს, PayPal-ს ვაკავშირებთ ჩვეულებრივ და ბარათითაც გადაიხდიან, PayPal-ითაც გადაიხდიან და დაგვიკავშირდება. ნუ PayPal-ის დაკავშირებას დიდი არაფერი არ უნდა, email-ს შეიყვანთ, თქვენს ქვეყანას მონიშნავთ და მერე უკვე პაროლი შეიძლება მოგთხოვოთ, პაროლსაც შეიყვანთ და ეგ იქნება დაკავშირდება. კითხვებზე მომწეროთ შეგიძლიათ. დავბრუნდეთ უკან და ახლა გვჭირდება მარკეტინგში შესვლა და email ავტომატიზაცია. Try for free new automation. ეს უნდა დავაყენოთ, როდესაც ვიღაცა იყიდის. ანუ იყიდის იმ უფასო გზამკვლევს.